მითხარი რას ჭამ და გეტყვი რა ხარ შენ. ანუ საკვები ინფორმაცია არის ჩვენი სხეულისთვის. ოჭნაწლავი ყველაფრის სათავეშია, ესე ვთქვათ. კიბოს პრევენცია. ინტენსიური სპორტი არ შეიძლება სტრესის დროს. ჩვენ სხეულში თითქმის ყველა ორგანოს აქვს მელატონინის რეცეპტორები. არაფერი სასარგებლო შაქარს არ მოაქვს. ბავშვებს როგორ უნდა აუხსნა, რატო არ შეიძლება მტკვილეულის ჭამა? უამრავ რაღაცას აზიანებს ორგანიზმში. ფქვილეულს თუ მოაქვს რამე სარგებლობა ჩვენთვის. 100 წლის წინ ბევრად ჯანსაღად იკვებებოდნენ და ბევრად ჯანსაღად ცხოვრობდნენ. აი რამდენად მნიშვნელოვანია სწორი ანალიზის წაკითხვა. ანუ აი არაფერი არ მაწუხებს, არაფერი არ მტკივა, უბრალოდ მინდა ჯანსაღი კვება. თუ არის აუცილებელი, რომ რაღაცა დოზით მაინც მივიღოთ. და რაც უფრო მეტს ჭამ, მით უფრო მეტი გინდა. მავნია, არ შეიძლება, რაც უფრო უცხიმო საკვებს შეჭამ, მით უკეთეს. რისი ბრალია ეს და რას უნდა მივაქციოთ ყურადღება? მუშაობთ ერთად, ერთობლივად ამ ადამიანის ჯანმრთელობის გასაუმჯობესებლად.